Გამშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. და ჩვენი სტუმარია ბატონი გიორგი ლომია. გამშვიდობისა გიორგი, ვიცი ძალიან ისეთი დაკავებული დღის წესრიგი გაქვთ, მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი, მაგრამ ასე იგი, იმიტომ გთხოვეთ რომ მოსულიყავით, რომ უკვე იცით რა ზღვარს გადავიდა აი ეს ცილის წამებრული მთელი ეს კამპანია. და თქვენი აზრით მაინტერესებს, აი რა შეიძლება მივაწეროთ ამას. რა არის ეს, რას აკეთებენ ამით, დაუშვათ იგივე ციხის კადრებზე, როდესაც არის საუბარი და როდესაც აი პირდაპირ გეტყვით რჩება ესეთი შთაბეჭდილება, რომ ძალიან სწრდებათ გული, რომ ეს ციხის კადრები გამოჩნდა და ის რეჟიმი შეიცვალა. თქვენ აი რა განწყობა გაქვთ ამასთან დაკავშირებით და ერთადერთი პლუსი ამას ყველაფერს ის აქვს, რომ თავად ახსენებენ მოსახლეობას, იმ საშინელებებს და უნდა თუ არ უნდათ, მაინც პატრიოტ ალიანს ტალახს ვერ სხებენ, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად ახსოვს. მოგესალმებით, ნინო, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. ამაში უჩვეულო არაფერი არ არის. 2012 წლიდან ცდილობენ ამ რაღაც შავ პიარის აგორებას ჩვენს წინააღმდეგ. ამ ხალხს არასდროს არ უხაროდა არანაირი სიკეთე, რომელიც კეთდებოდა ჩვენი ქვეყნის მიმართ და ბუნებრივია, როდესაც ამ კადრებით გადავარდა ის მახინჯი რეჟიმი, მახინჯი ხელისუფლება, მოდით ასე ვთქვათ, პოლიტიკურად ვამბობ, ბუნებრივია, რომ რაღაცა უნდა მოძებნონ ისეთი, რითაც შეიძლება, ასე ვთქვათ, გააბათილონ მათი 9 წლიანი სისხლიანი მოღვაწეობა, მაგრამ სამწუხაროდ დღეს მსოფლიოში, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ხო, დღეს მსოფლიოში ძალიან მომრავლდა ეს ნეოლიბერალური ორგანიზაციები და ჩვენთან ძალიან ბევრნი არიან, რომლებიც მუდმივად ცდილობენ, რომ შეგვაჩვიონ, რომ სიკეთე, სინამდვილეში ნამდვილი სიკეთე არის ბოროტება და ბოროტება არის ნამდვილი სიკეთე, კი. აი, ცდილობენ, რომ შეგვაჩვიონ ამას. აქედან გამომდინარე, როდესაც საუბრობ ყველა იმ კანონდარღვევაზე, ყველა იმ უმსგავსობაზე, რასაც ჩადიოდა ის სისხლიანი რეჟიმი, რა თქმა უნდა, ადამიანს, ანუ თქვენს მაყურებელს და ზოგადად მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ესმის, რომ ეს იყო ცუდი. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რომ 90% მედია საშუალებების არის გამოყენებული იმისათვის, რომ დაარწმუნონ ხალხი, რომ ეს ცუდი კი არ იყო, არამედ ეს იყო მოგონილი, ხვდებით? აი, ამასაც ცდილობს დღეს 90% მედია საშუალებების. და რა თქმა უნდა, ეს არის ნეოლიბერალური შეკვეთა. რაც შეეხება იმ კადრებს, აი ბევრი რო არ ვისაუბროთ კადრებზე, ვთქვათ, რაც შეეხება იმ კადრებს. იმ კადრებში ნათლად ჩანს თუ როგორ აწამებენ პატიმრებს ციხეში და ამაში იღებს მონაწილეობას. ესე იგი, დეპარტამენტის მოადგილე ეს არის ყველაზე მაღალი ფიგურა ამ შემთხვევაში იმ ციხეში, რომელიც მონაწილეობდა უშუალოდ ამ წამებაში. მერე ციხის უფროსი, მერე ციხის უფროსის ორივე მოადგილე, მან კადრებში უბრალოდ თქვენ არა ეს არის ხო ნაჩვენები ის კადრები, თორე ერთ კადრში ჩანს, რომ ექიმიც კი ესრება ამას, ექიმიც კი ესრება ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. ანუ მთელი სისტემა არის მონაწილე ამ წამების და როდესაც საუბრობენ დადგმული იყო, ახლა მე არ ვიცი, კითხვა შეიძლება უბრალოდ დაუსვა იმ ადამიანს, რომ ვის მიერ იყო დადგმული და ყველა ეს მსახიობი როგორ აღმოჩნდა იმ, ესე ვთქვათ, რეჟისორის მხარეს, რომელმაც დადგა ეს ყველაფერი. ან თუ უნდა ვაღიაროთ, ან ყველა გაიყიდა, ან სისტემა იყო სისხლიანი. ანუ აი რაღაცა ორიდან უნდა ვაღიაროთ. ახლა ცდილობენ რომ ყველა დაარწმუნონ იმაში, რომ ეს ყველაფერი იყო დადგმული. კარგით, ერთი წამი. აი თქვა დადგმული იყო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ვინ იღებს მონაწილეობას? ანუ აქ საუბარი მიდის იმაზე, რომ სცენარის ავტორი ვინ არის? მთელი სისტემა მონაწილეობს ამაში და მათ შორის, რა თქმა უნდა, ახალაიად სააკაშვილი, ანუ ეს ხო არ არის ის დონე, რომ აი თქვა ვიღაცამ თავისით გადაწყვიტა, მოდი მე ახლა ვაწამებ პატიმრებს, ეგრე სულ არ მაინტერესებს ახლა სააკაშვილი ან ახალაია რა სიტყვიან. თქვენ ხომ გახსოვთ ის დრო, რომ მსგავსი რამ ვერ მოხდებოდა. აქედან გამომდინარე ახლა იმაზე საუბარი, რომ
ეს ყველაფერი დადგმულია და საუბრობენ ხშირად ცოცხლზე. ანუ თქვენ გსმენიათ და არაერთხელ თქვენს გისაუბრიათ თქვენს გადაცემებში. ცოცხლზე საუბრობენ, რომ შეუძლებელი, აი წარმოიდგინეთ რა ცინიზმია საერთოდ, ხო? ანუ იმაზე კი არ საუბრობენ, რომ ავადმყოფ ადამიანზე ფაქტიურად ავადმყოფ ადამიანს დააჭერინეს ცოცხი ფეხებ ქვეშ და დასცინოდნენ და უღებდნენ და რავი ამღერებდნენ და ავადმყოფ ადამიანს ხო ეთყობა რომ ავადმყოფი ადამიანია. აი რა დონის ცინიზმია. იმაზე კი არ საუბრობენ რომ როგორ შეიძლებოდა ასეთი დაცინვა და ასეთი მოპყრობა ავადმყოფი ადამიანის მიმართ. არა, ცინიზმი მდგომარეობს იმაში რომ ეხლა მიდის მსჯელობა შეიძლებოდა თუ არა თურმე ფიზიკურად ამის გაკეთება რომ შიგნით უკანა ტანში შეტეული იყო ცოცხი. ანუ აი თქვენ ხომ გესმით ვისთან გვაქვს საქმე ეხლა ეს ხალხი რომ მობრუნდეს აი მე უბრალოდ მიკვირს ხოლმე როდესაც ზოგიერთი გამოხდება რომ აუ ნაციონალები და აი თვითონ არ შინია რომ ხვალ ზეგ შეიძლება აღმოჩნდეს მსგავს მდგომარეობაში. რატომ გონია ამ ხალხს რომ თუ ისინი მობრუნდებიან არ დადგება ის დღე, როდესაც მას მიადგებიან, მას ჩასვენ ციხეში და ზუსტად ისე მოექცევიან, როგორც ექცეოდნენ იმ ხალხს, ვისაც აწამებდნენ ციხეში. რა საიდან აქვს ეს ესე ვთქვათ გარანტიები, რომ ეს არ მოხდება, მაგრამ როდესაც შენ თვითონ არ განიცდია ის ყველაფერი, გაიგე და როდესაც სხვას ვიღაცას დაემართა, სხვას ვიღაცას მოუწია ეს უბედურება, შენ არ ფიქრობ სხვაზე. შენ რადგან იმ პერიოდში კარგად გრძნობდი თავს და იმ ესე ვთქვათ მანკიერი სისტემის ნაწილი იყავი, შენ დღეს ფიქრობ, რომ არა, მე მირჩევნია ეს სისტემა, სულ არ მაინტერესებს ვის აწამებდნენ, ეს ნაკლებად საინტერესო, მთავარია რომ მე კარგად ვიყავი. ანუ ადამიანები, რომლებიც მხოლოდ თავიანთ თავზე ფიქრობენ, დღეს ცდილობენ, რომ პოლიტიკური ცხოვრება შეცვალონ ჩვენს ქვეყანაში. ნუ ამას არ დაუშვებს ნორმალური ხალხი, რომ ეს კი, მაგრამ კი, ნახეთ, იცით რა არის, ძალიან ბევრი ის ადამიანი, იგივე ჟურნალისტები, იგივე პოლიტიკოსები, რომლებიც ამ თემაზე, ნუ საოცარ გულისხმობას და აღშფოთებას გამოხატავდნენ. დღეს რაღაცა, იცით როგორ საუბრობენ? ნუ ეს ყველაფერი აი პირდაპირ თითქოს იცით რომ აი ეს ყველაფერი ჩვენი მოგონილია, ჩვენ შევთხზეთ და აი ეხლა ისინი დაეჭვდნენ და ნუ ამას ხომ სასამართლო ჭირდება. აი ამას ხომ უყურებს საზოგადოება. ამომრჩეველი. ნუ თუ მართლა ფიქრობენ რომ ამით ამომრჩეველს თავისკენ გადაატმევინებენ ნაბიჯებს, ეს ხომ ამორალობაა. ეს ხომ თანამონაწილეობა იმ უზნეობის, რაც მაშინ იყო. დღეს და მე უარეს გეტყვით, აი ხა მე ვფიქრობ რომ უკვე მზად არის ეს ვიდეო როგორ. მე მინდა პატარა მონაკვეთი წარმოგიდგენთ, როგორი ინტერპრეტაცია ეძლევა დღეს ტელევიზიებით იმ უბედურებას, რაც მაშინ იყო და რაც გიავ ხა სხვა შორის არასდროს თქვენთან ეთერში ამის თაობაზე არ მისაუბრია. რაც უდიდესი გარისკვის და უდიდესი საფრთხეების მიუხედავად, აი ეს იქნა გაკეთებული ხო და მინდა მადლობა მოგიხადოთ ამისთვის, არასოდეს საჯაროდ ამის საშუალება არ მქონია. ვინაიდან რომ არა ეს კადრები, ჩვენ შეიძლება კიდე აი იქ ყოფილიყავით ჩარჩენილი. მე ვთხოვ თუ არის მზად ეს პატარა ვიდეო რგოლი გაუშვით თუ შეიძლება. მოებული აუდიო მასალით დგინდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. ციხის კადრების მოპოვების მიზანი არა მსჯავრდებულების დახმარება და დამნაშავეების დასჯა, არამედ ხელისუფლების დამხობა იყო. წარმოგიდგენიათ გია? ესე იგი, ხომ ყველა თანხმდებოდით, როგორ წარმოუდგენიათ ამ პატიმრების გადარჩენა მაშინ, როდესაც თქვენც და არა მხოლოდ თქვენც საკუთარი სიცოცხლის ფასად როგორ რისკავდით და ყველა რაღაცა თავის საქმეს აკეთებდა, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო მოპოვებული და ეს ყველაფერი ყოფილიყო გაშუქებული. როგორ წარმოუდგენია ამ ტექსტის ავტორს? მაშინ რა უნდა გაგვეკეთებინა, როგორ უნდა მოგწეულიყავით და რა თქმა უნდა ის რეჟიმი უნდა შეცვლილიყო ეს როდისმე დაგვიმალია ამაზე ეთერში ვსაუბრობდით, ხო? საქმე იმაშია, რომ ამ სიუჟეტის ავტორს ასევე არ გაუჭირდება, მაგალითად გაახმოვანოს რომელიმე რევოლუცია და თქვას, რომ რევოლუციის მოწყობა იყო არა ხალხის დახმარება, არამედ რეჟიმის შეცვლა, ხო? ნუ აი ეს იგივე იქნება ფაქტიურად.
ეხლა იმაზე მოდით, ვისაუბრებთ, თქვათ, ვის რა შეუძლია, მე გეტყვით რატომ შეუძლია, იმიტომ რომ ძალიან დიდი თანხაა გადახდილი. ეხლა თქვენ ხომ წარმოგიდგენიათ, როდესაც აკონტროლებ 90% მედია საშუალებებს, სერიოზულ ფულს დებ ამ მედია საშუალებებში, რა თქმა უნდა, PR ტექნოლოგიები ძალიან სერიოზული ყავდა, ჩამოყვანილი არიან უცხოეთიდან, რომლებიც მუშაობენ ამ სიუჟეტებზე და აქ არის გამოყენებული ნეიროლინგვისტური პროგრამირება და 4 კის პრინციპი. ხვდებით? ანუ კი, ერთ რაღაცას რომ, აი, ამას ქვია ბანალური ტრიუიზმი რა. როდესაც მარტივ რაღაცაზე გეუბნებიან, რომ აი ეს კედელი არის თეთრი, კი ნამდვილად თეთრია, ხო? აი ეს არის შავი, კი შავია, წითელი წითელია და ეს არის, თქვათ, მწვანე და ამ დროს ის წითელია და შენს ავტომატურად ეთანხმები, მაგრამ კი, ეს არის ნეიროლინგვისტიკაში 4 კის პრინციპი, რითაც მოქმედებს დღეს ყველა გაყიდული მედია საშუალება. ანუ მათი ამოცანა არის, რაც შეიძლება მეტი ილაპარაკონ ერთ და იგივე თემაზე, როდესაც ადამიანს ესმის სხვადასხვა არხიდან ერთი და იგივე, ის უკვე ეჭვდება იმაში, რომ კი, მაგრამ მანამდე მე სწორ ანალიზს ვაკეთებდი თუ არა, იქნება და ესენი არიან მართლები. თავარია ეხლა ეჭვი შეიპაროს ადამიანს თავის სიმართლეში, ის უკვე იწყებს მსჯელობას და როგორც წესი გადადის უმრავლესობის მხარეს და უმრავლესობის მხარე დღეს ჩვენ მედია საშუალებებზე ვსაუბრობთ. უმრავლესობის მხარე მათ მხარეს არის, იმიტომ რომ 90% მათ მიერ არის კონტროლებადი. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად იმ ადამიანებს და იმ ოჯახებს, ვისაც უშუალოდ შეეხო სააკაშვილის რეჟიმი. კი. ანუ რა თქმა უნდა, რაც არ უნდა აჩვენო, რაც არ უნდა უთხრა, როგორც არ უნდა ცდილობდე დაარწმუნო, ვერ დაარწმუნოთ, უშუალოდ საკუთარ თავზე განიცადა ყველა ის საშინელება, რასაც ესე ვთქვათ, აწარმოებდა ის რეჟიმის მანქანა, რომელსაც მართავდა ნაცმოძრაობა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ასეთი ადამიანები არის ძალიან ბევრი და ისინი უმცირესობაში არიან, მადლობა ღმერთს, მოდით ასე ვთქვათ რა. მაგრამ ანუ უმცირესობაში არიან ის ადამიანები, ვისაც შეხება აქ ამ 30 ვერცხლთან, იმიტომ კი, ვისაც შეხება უმცირესობაში არიან, მაგრამ ის უმცირესობაც თლათ პატარა კი არ არის სინამდვილეში და ის ადამიანები, რომლებიც ნეიტრალურად იყვნენ განწყობილები, ან არა იყვნენ განწყობილები, თქვათ, საწინააღმდეგოდ, მაგრამ დღეს ისმინენ ამ პროპაგანდას და დღეს უკვე დაიწყეს, ესე ვთქვათ, სხვა ანალიზი და ეჭვი იმაზე, რომ იქნება და მართლა იყო რაღაც დადგმული და რაღაცა. უბრალოდ იმ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ არ შეიძლება დაიდგას ისეთი რამ, თქვათ, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, რაც თქვენ ნახეთ იმ კადრებში, იმიტომ რომ ასეთი რამე არ იყიდება მთელი სისტემა. თუ მთელი სისტემა გაიყიდა, მაშინ შეიცვალა ხელისუფლებაც. ჩვენ გვახსოვს, რომ ხელისუფლება იყო ნაცმოძრაობის მიერ კონტროლებადი. რაც შეეხება კონკრეტულად მე გამოსვლებს სააკაშვილის, რომ მე არ ვიცოდი, ან ახალაერო გადადგა ის რა ქვია, კალმახელიძე გადადგა, ეს ყველაფერი არის აი ამ დიდი სცენარის PR-ის ერთ-ერთი ნაწილი, რომ მოდი გადავდგებით, ხალხს დავანახეთ, რომ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, თქვათ, გავიზიარეთ და აგერ გადავდექით, დავტოვეთ თანამდებობა, ეს იყო საარჩევნოდ გაკეთებული, თორე რო ყოფილიყო 1 წელი ან 2 წელი დარჩენილი არჩევნებამდე, რომელი გადადგებოდა კი არა, ხალხი იქნებოდა დახოცილი ქუჩებში და კაციშვილი ხმის ამომღები აღარ იქნებოდა უკვე თუნდაც საარჩევნოდ. აი ეს ის მანქანა, რომელსაც ჩვენ ვებრძოდით 9 წლის განმავლობაში და რომელსაც ვებრძვით ახლა. კი, ეს არის უბედური. ამაში ყველაზე დიდი დამნაშავე არის ქართული ოცნება. აუცილებლად. ყველაზე დიდი დამნაშავე არის ქართული ოცნება, რომელიც დღეს გამოდის და ამბობს, რომ კრიმინალები არიან, რომ ყველა არის დასაჭერი თურმე და ანუ ჩვენ შეგვეძლო რომ დაგვიჭირეთ და არ დავიჭირეთ და ეხლა ქართული ოცნება ჩვენ გვაბრალებს, რომ ჩვენ არ დავიჭირეთ თუ რა ვერ გავიგეთ. იცით რა შეასაქმე? კიდე აქ ორი მომენტია. ნახეთ როგორი სიტუაცია. ეხლა ნაწილი ფიქრობს და ცდილობს, რომ ეს ყველაფერი მიხეილ სააკაშვილს დააბრალოს და თვითონ გამოვიდნენ, რაღაცთან და დაგვავიწყდება, რომ ეს ესე არ იყო და ეს იყო შეთანხმებულად მთელი ბოროტობის მანქანა. ესე იგი, მიხეილ სააკაშვილი, ბოკერია, უგულავა, ასე შემდეგ. ეხლა დღეს რომ ვითომ ისა რა ქვია, ხავერდის უნდათ რომ გამოჩნდნენ და თეთრი ხელთათმანებით, ესე არ არის. და ნახეთ, აქეთ ხარასაც ეს, ეხლა ყველაფერს რომ ბიძინა ივანიშვილს აბრალებენ. კი, მაგრამ იმ ბიძინა ივანიშვილმა პირველად რომ მოვიდა ხელისუფლებაში, ვისი ხელებით გააკეთა ეს? დღეს, როდესაც ეხლა ისინი ჩამოშორდნენ და უცბად თვალები აეხილათ, ხო, რა ვიწყდებათ, რომ ბიძინა ივანიშვილმა სწორედ მათი ხელებით გააკეთა ეს ყველაფერი და კოჰაბიტაცია ვისთან ერთად მიიღო.
მოდი ხა მე ირაკლი კობახიძეს დამცველი ნამდვილად არა ვარ მე უბრალოდ მიკვირს ქართული ოცნების რომ ყველაზე მეტად ვინც აღიზიანებს საზოგადოებას კობახიძე მდინარაძე ისინი რო გამოყავს ლაშა-ნაცვლიშვილი აი ამას ვერ ხვდები რატო აკეთებს ისის თავისაც წინააღმდეგოს თორე იცით რისი თქმა უნდა ირაკლი კობახიძეს ბრალი იყო კოჰაბიტაცია არა სანამ დამავიწყდება კიდე მინდა ამ სიუჟეტს დაუბრუნდეთ და როდესაც საუბრობენ რომ დადგმული კადრები და რაც რა თქმა უნდა სისულელია ყველამ გაიგო რომ არ შეიძლება ამის დადგმა მოდით გავიხსენოთ კასრის კადრები კასრის რომელიც უკვე ამ კადრების მერე როდესაც უკვე ხელისუფლება შეიცვალა აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული კასრის კადრები სამეგრელოში სადაც ის კოჭლი ვიღაცა რო აუპატურებს და რაღაც ეხლა მე ვეკითხები ესეც დადგმული იყო ესეც ვითომ და ჩვენ დავდგით სამადაშომა ხომ დაარქვა ეს დემაგოგია არის არა მე გეკითხები ხო და მე რას ვამბობ რა ესეც დადგმული კადრები იყო ანუ ზუსტად აქედან ჩანს რომ სისტემა იმდენად მანკიერი იყო იმდენად დამპალი და იმდენად ესე ვთქვათ უკვე გარყვნილი სისტემა იყო რომ ყველგან ხდებოდა მარტო თბილისში კი არა სამეგრელოში მე დარწმუნებული ვარ სხვა რეგიონებში უბრალოდ ყველა კადრი არ იყო გასაჯაროებული იმიტომ რომ ჩათვალეს რომ არ არის საჭირო იმდენად სტრესის ქვეშ იყო ისედაც ხალხი ხო და უბრალოდ თქვი როცა საუბრობთ ამ კადრებზე კარგი ეს კადრები გადავდოთ გვერდზე თქვა გადავდოთ კასრის კადრებიც დადგმული იყო კასრის კადრებსაც ყავდა ვიღაცა რეჟისორი გარედან თქვა რომელსაც ფული გადაუხადა იმ კოჩს რომელმაც აუპატურებდა იმ ხალხს აი ეს არის ზუსტად რომ ერთმანეთს ყოველთვის უნდა შეადაროთ ციხის კადრები იყო სისტემის დანგრევის კადრები ამან ციხის კადრებმა დაანგრია სისტემა და რეჟიმი ჩამოშალეს. რა თქმა უნდა, სისტემა რო დაინგრე, რეჟიმი ჩამოიშალა. აი, იცით რა შეასაქმე? ესენი არ უარყოფენ. აი, სწორედ იმიტომ კარანტინის კადრები, ეხლა ჩვენ ხომ ვიცით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სამართლებრივად, ხო? ეს რო სისტემური დანაშაული რო ხდებოდა, ამან დაანგრია რეჟიმი და ნახეთ ამას არც უარყოფენ და ნახეთ როგორი ქვეტექსტი და ქვეტექსტი კი არა გაჭრილად. ეს თურმე იმიტომ გააკეთეთ და აჩვენეთ მსოფლიოს, რომ ესე იგი თქვენ დახმარება კი არ გინდოდათ იმ გაჭრილ. არა, თქვენ სახელმწიფოს ну ეს ხო აი არ ვიცი ხა ეს მარაზმიც აღარ არის უკვე ამაზრზენია და კიდე რა შეასაქმე ნახეთ ისინი აპელირებენ იმ ცოცხის კადრებზე და იმას ვერ ხვდებიან რომ იგივე ადამიანის უფლებები იგივე სტრასბურგის სასამართლო ძალიან მწვავედ აღიქვამს ამას როდესაც ავადმყოფ ადამიანს დასცინიან ხო თორე რა იყო დადგმული ისინი არ ამბობენ რომ გაუპატიურების კადრები იყო დადგმული არა აპელირებენ სწორედ ცოცხის კადრებზე და გონიათ რომ ამით კარანტინის კადრები და ეს სხვა დანარჩენი უბედურება რაღაცა ბათილდება და სწორედ იმ ცოცხის კადრებში ტრაგედია ის იყო როგორ დასცინოდნენ ავადმყოფ ადამიანს ეს არ არის ადამიანის წამება როგორ არის სულიერად ავადმყოფ ადამიანს რა უნდოდა ციხეში მოდით ასე მოდი აქედან დავიწყოთ ეს აქედან აი ჩვეულებრივ ციხეში რა უნდოდა სულიერად ავადმყოფ ადამიანს მაგრამ ესეთი ადამიანი იყო მაშინ მაგრამ იმ პერიოდში ზუსტად ამაზე ვსაუბრობ რომ იმ პერიოდში არ სხვავდებოდა ადამიანი სულიერად ავადმყოფი არ არის სულიერად ავადმყოფი ყველა მიდიოდა ციხეში ყველას უნდა გაევლო ასე ვთქვათ აი ამ ხორცსატარებელ მანქანაში რომ რატომ უყურეთ რომ მის იმას დაერეკა მშობელთან და ეთქვა რა დღეშია რამდენად ცუდად არის რამდენად უჭირს დროზე გაყიდეთ ყველაფერი ბოლოს აი თქვა შეიძლება ადამიანი ქოხში ცხოვრობდეს მაგრამ იმასაც კი გაყიდეს ოღონდ შულს უშველოს ხო და დარჩება და ბევრი დარჩა კიდევაც უსახკაროდ ბევრი დარჩა უსახკაროდ ხო და ამაზე იყო აგებული მთელი მათი ეს შიდა პოლიტიკა და როდესაც ამბობენ რომ თქვენ გინდოდათ ხელისუფლების დამხობა უკაცრავად დამხობა კი არ გვინდოდა ჩვენ დღეს გვინდა მათი დაჭერა ყველა უნდა იყოს დაკავებული და ყველა უნდა ვინც იღებდა მონაწილეობას და ყველა უნდა აგოს პასუხი ეგ გვინდა ბუნებრივია როცა შენ establishments დაიჭერ და ჩასულ ციხეში ჩამოიშლება რეჟიმიც და ხელისუფლებაც ხო ანუ ეს ყველასთვის გასაგებია რატო აპელირებენ დამხობა უნდოდა სააკაშვილი რომ მოდიოდა 2003 წელს 23 ნოემბერს რომ მოაწყო დიდი აქცია მას რა უნდოდა ეჩვენებინა ხალხისთვის თუ როგორი ცუდია ცხოვრება შევარდნაძის მმართველობის პერიოდში თუ მას დამხობა უნდოდა და უნდოდა რომ ჩანაცვლებოდა შევარდნაძეს აი რა უნდოდა ამაზე გაეცა პასუხი
არა, აი, ნუ ყველაფერს უნდა კონდეს საზღვარი, მე უბრალოდ მიკვირს და თვითონ საზოგადოება მე ვერ დაგეთან, იცით რა არის? რაში ვერ დაგეთანხმებით 4 კის პრინციპი ვიცი და ისიც ვიცი, რომ მე ვიტყვი სამ საშინელ სიმართლეს და მეოთხე უბედურებას მოგატყუებ და საზოგადოებაზე ეს მოქმედებს ხო ფსიქოლოგიურად, მაგრამ იცით რა, ეს ხომ ჩვენი უახლესი ისტორიაა. ამას ხომ თითოეული ჩვენგანი თუ ვინც გადარჩა აბსოლუტურად იმიტომ გადარჩა რომ ამ კადრებმა გაარღვია როგორც თქვა ჩამოშალა ყველაფერი ხო და დღეს აი მე გამოვსწორდი რას ნიშნავს ანუ აი სასაცილო ვითარებაა მურუსიძე არ უნდათ და თვითონ გამოსწორდნენ და იქნებ მურუსიძეც გამოსწორდა ჩემთვის ვერც მურუსიძე ვერ ჩამოიბანს იმ ჭუჭხს სამართლებრივს და ვერც ესენი მაგრამ თუ შენ გამოსწორდი კი მაგრამ ამ მურუსიძემ რა დაგიშავა არა გადასარევი ორი საპირისპირო რამ უყურეთ ერთის მხრივ ამბობენ რომ არა ეს ყველაფერი ხდებოდა რომ ხელისუფლება ჩამოეგდო და მთელი ამბავი და მეორეს მხრივ ამბობენ რომ ჩვენ გამოსწორდი თუ გამოსწორდი ესე იგი ცუდად იქცეოდი და ეხლა ანუ უნდა აღიარო ის დანაშაული რაც იყო ჩადენილი ხო როცა აღიარებ იმ დანაშაულს უკვე საუბარი იმაზე რომ ხელისუფლების დამხობა უნდა თუ რა ამაზე კი არ იქნება საუბარი იქნება იმაზე რომ მარტო ღირსი იყავი იმისა რაც მოგივიდა პრინციპში მაგრამ ამის აღიარება არ უნდათ მაგრამ ამავდროულად რომ ადამიანები დაარწმუნონ იმაში რომ დღეს რომ ადამიანმა მას მისცეს ხმა უკეთესად იცხოვრებს რა ამატებს ერთ რამეს რომ აი მე გამოვსწორდი თქვენ თუ დააკვირდებით მაგალითად იგივე ავიღოთ გლდანის მაჟორიტარი ხო ანუ ნიკანორ მელია არის მაჟორიტარი გლდანში არსად არ უწერია ნაცმოძრაობა ყველგან წერია ნიკანორ მელია გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი და ბევრს ეგრე უწერია ანუ ნაცმოძრაობა იმდენად უკვე არის ესე ვთქვათ გატეხილი სახელი რომ ცდილობენ არ გამოიყენონ ერთის მხრივ მაგრამ მთელი ეს ელიტა ნაცმოძრაობის გადავიდა ევროპულ საქართველოში და ეხლა ამობენ ჩვენ ნაცები არა ვართ კაცო პირიქით ნაცებს არ უნდა მისცეთ ხმა მიეცეთ ხმა ევროპულ ანუ თითქოს სახელი შეიცვალა და სხვა ადამიანი გახდა ეხლა მათი ორმაგი სტანდარტები აი ერთი მაგალითი მარტივი მაგალითი ქალის მიმართ ძალადობა ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ დასავლეთიდან ჩამოსულია რამოდენიმე ჯგუფი, რომელიც ზის ასევე პროკურატურაშიც და აკვირდება და მუშაობს ამ კონკრეტულ საკითხებზე. ქალის მიმართ ძალადობა. ეს არის ყველაზე ამათვის არის ყველაზე წარმოუდგენელი რამ. მაგრამ როდესაც კრამერი უყვიროდა ვიცე-სპიკერს, ქალბატონ ირმა ინაშვილს, უყვიროდა ხელით შეეხოდა რა თურმე ეს ძალადობა არ არის, თქვენ ხვდებით? აი ეს არის ის ორმაგი და სამაგი სტანდარტი, რომელიც გელოდება თქვენ, ჩემო კეთილო ხალხნო, თუ მისცემთ ხმას ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს. აი ეს გელოდება თქვენ უახლოეს პერიოდში, თუ კი რა თქმა უნდა თქვენი არჩევანი იქნება არასწორი. ხო არა მართლაც ახლა ყველაფერს აქვს საზღვარი ბატონო გიორგი თქვენ ემზადებით ახლა არჩევნებისთვის რა თქმა უნდა თვითონ აი პარტიული დაუშვათ დამოკიდებულება თქვენი პროგრამა ხალხთან შეხვედრები როგორია ეს რას გეუბნებიან ადამიანები როდესაც ხვდებიან რამდენად მოქმედებს მათზე ეს ყველაფერი მე ვფიქრობ რომ ეს უარყოფით თქვენ სასარგებლოდ უფრო იმოქმედებს ვიდრე პირიქით იცით რა არის ჩვენ ვისაც ხვდებით ფაქტობრივად ეს არის ჯანსაღად მოაზროვნე ხალხი და რა თქმა უნდა ეს კადრები რაც თქვენ ეს სიუჟეტი რომელიც თქვენ დაუშვით ახლა ვერანაირად ვერ იმოქმედებს საღად მოაზროვნე ადამიანზე რომელსაც ეუბნები რომ შავი არის თეთრი მხოლოდ იმიტომ რომ მე ეს ასე მინდა და ყველა ტელევიზიით რომ ამას გეუბნები მე შენ გეუბნები რომ უნდა დაიჯერო არ დაიჯერებს საღად მოაზროვნეს ესმის რომ შავი არის შავი თეთრი არის თეთრი მაგრამ მე გეუბნებით რომ ეს არის მიმართული იმ ადამიანებზე იმ ადამიანის მიმართ ვისაც ეჭვი ეპარებოდა გარკვეულწილად არ იყო ჩამოყალიბებული ნეიტრალური იყო ანუ ამაზე უნდათ რომ იმუშაონ მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ 31 ოქტომბერს საქართველოს უმრავლესი მოსახლეობა გააკეთებს არჩევნებს. ისე სხვა შორის მე მინდა მადლობა უთხრა ამ სიუჟეტის ავტორს, იმიტომ რომ ეს იყო აღიარება. კი, ეს ნამდვილად ხდებოდა, მაგრამ ეს იმიტომ გამოიყენეს, თქვენ იმიტომ გამოიყენეთ, რომ თურმე დახმარება კი არ გინდოდათ რეჟიმის დამხობა. ანუ თვითონვე აღიარებენ, რომ ეს არის რეალობა. ისე რომ მე მინდა მივიმართოთ ჩვენ სამომრჩეველს, რომ დაფიქრდნენ ეს რეალობაა და ამას თავად აღიარებენ. ისე რომ მომავალი ნამდვილად თითოეული ჩვენგანის ხელშია. მადლობთ გიორგი, რომ მოიცა ჩვენთვის დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს მე არჩევნებამდე ვეღარ შეგხვდებით უკვე გისურვებთ წარმატებებს ჩვენ დავემშვიდობეთ ბატონ გიორგი ლომიას და ჩვენი მორგის სტუმარია ბატონი მამუკა არეშიძე